მოგესალმებით, ეს გადაცემა ქალის ხმა, მე შორენა ბიჭიკაშვილი ვარ, ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს იმ ქალებზე, რომლებიც აქტიური ცხოვრებით ცხოვრობენ, არიან ჩართულნი ბიზნესში და სხვებისთვის არიან მაგალითები. პირდაპირ ვიტყვი, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ხათუნა ტაროღიშვილი, ექიმი. ხათუნა თავად მოგვიყვება საკუთარი ისტორიის შესახებ, მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, თქვენი დროისთვის ხათუნა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ვარ ექიმი, რეაბილიტოლოგი. ჩემი გავლილი გზა პროფესიული ყოველთვის იყო დატვირთული, ესე ვთქვათ. სამედიცინო ინსტიტუტის სამკურნალო ფაკულტეტი დავამთავრე, სტუდენტობისას ყოველთვის გამოვირჩეოდი აქტიურობით. შემდეგ რომ დავამთავრე, გავიარე მასაჟის კურსი და ვთქვი, რომ გავივლიდი ამას მხოლოდ ჩემი ოჯახისთვის, რომ მაინც როგორც ექიმს ეს პროფესიაც შემეთვისები. არა, მთავარ პროფესიად ნამდვილად არა. და შემდეგ უკვე ჩემი პროფესიით გამცვლელი ბრიგადის ექიმი ვიყავი სასწრაფო დახმარების და 3 წელი ვიმუშავე. შემდეგ შევქმენი ოჯახი და სრულიად უცხო ქალაქში, ჩემთვის უცხო ქალაქში, გორში, თბილისიდან გადმოვედი. ძალიან ჩვეულებრივად მივიღე ეს ქალაქიც და რატომაც არ უნდა მიმეღო, განვავითარე პირიქით ჩემი პროფესიული წინსვლა. 9 წელი ვიმუშავე პოლიკლინიკაში უბნის ექიმად, თერაპევტად და შემდეგ უკვე წამოვედი, რადგანაც მინდოდა რომ ბავშვებისთვის მეტი დრო დამეთმო, მყავს 3 შვილი და მინდოდა მეტი დრო. და აი სწორედ უკვე წამოსვლის მერე გადავწყვიტე რომ ჩემ მეორად სპეციალობას გავყოლოდი, ესე ვთქვათ და განვითარებ. ბავშვებისთვის დამეთმო დრო. თუმცა როგორც მე მაქვს ინფორმაცია, თქვენ აქტიური ცხოვრება არასდროს შეგიწყვეტიათ პროფესიულ განვითარებას უგულისხმობ. აი იმაზეც რო გითხრათ, თუ იყო პერიოდები, როდესაც ვთქვათ მხოლოდ ოჯახით იყავით დაკავებული, ასევე მნიშვნელოვანი ალბათ გორში რომ ჩამოვიდი მხოლოდ 2 წელი და მერე უკვე აღარ უკვე ფაქტიურად აღარ შემიწყვეტია ჩემი საქმიანობა პროფესიულიც. როდის გადაწყვეტეთ რომ თავარ პროფესიად, თავარ საქმიანობად გექციათ, ასე ვთქვათ, მასაჟი, რეაბილიტაცია, ამ მიმართულებით, ვთქვათ, თუ სწორად ვარ ვამბობ ტერმინოლოგიურად, სპეციფიური სფეროა სამედიცინო. როდის გადაწყვეტეთ, როდის მიხვედით ამ გადაწყვეტილებაზე და თქვენი შემოსავლის მთავარ წყაროდ გექციათ? ნუ ფაქტიურად შეიცვალეთ პროფესიაც, ხო? ნუ როდესაც წამოვედი პოლიკლინიკიდან, არ გავჩერებულ ვარ. მადამდეც და ნუ აი მე უკვე 2016 წელს მივეცი ოფიციალური სახე, მინდოდა რომ ხერხემლის პათოლოგიებზე გადამესინჯა ბავშვები, სრულიად ჩემი სურვილით, აი როგორც ქველმოქმედება, მაგრამ რომ მივხვდი რომ მარტო ქველმოქმედება არ გამოვიდოდა, მაშინ დამეხმარა მუნიციპალიტეტი და 9 თვიანი პროექტი გავაკეთეთ გორის რაიონის საბავშვო ბაღებში ბავშვების გადასინჯვა ხერხემლის პათოლოგიებზე. ძალიან კარგი პროექტი გამოგვივიდა, 9 თვე პროფესორმა მზია შენგელიამ დაგვახმარა თავისი რეაბილიტოლოგი და ეს ერთობლივად ქალბატონი თინა ბრეგვაძე დაგვეხმარა ცენტრის ოფიციალური კეთილდღეობის და განვითარების ცენტრი, დიახ, რომ ამ პროექტს მინიჭებოდა ოფიციალური სახე. 9 თვეში გავსინჯეთ მთელი გორის რაიონის საბავშვო ბაღები, მიეცა მშობლებს რეკომენდაციები, დარიგება და კი. მასაჟის მნიშვნელობაზეც გითხავთ და რატომ არის მნიშვნელოვანი დღევანდელ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, გაჯეტების სამყაროში ბავშვებმა თითქოს არც ჯდომა იციან კარგად. მათ შორის ზრდასრულებმა ჩვენს ცხოვრების წესი ამ კუთხით შევიცვალეთ. აი ამ ფაქტორმაც განაპირობა, რომ თუნდაც ჩემი შვილებიდან გამომდინარე, რომ უყურებ, რომ ტანდეგობის დარღვევა, თუნდაც ამ პროექტმა, რომ ისედაც პროექტამდე ვიცოდი, რომ როგორი სავალალო შედეგი მოყვება მერე უკვე აი ამ ფიზიკური განვითარების უქონლობას, კუნთების სისუსტეს, არასრულფასოვან კვებას და აი ფაქტიურად ბავშვებსაც და მოზრდილებსაც, ახლა რაც თქვენ აღნიშნეთ, არ აქვთ დატვირთული ფიზიკური გრაფიკი. და ეს ამას მივყავართ სავალალო შედეგამდე და აი სწორედაც ერთ პატარა ჩანართს გავაკეთებ, როდესაც მე გავდიოდი აი ამ მასაჟ რეაბილიტაციის კურსს, ბატონმა ნიკოლო ზავალიანმა ღმერთმა ნათელში ამყოფოს მითხრა, რომ შვილო, შენ გაქვს
აი ამ პროფესიის განვითარების კარგი შანსი, მომყევი. და მაშინ 1999 წელს იმდენად წარმოუდგენლად მივიჩნიე, რომ მე ახლა ექიმი, სამკურნალო ფაკულტეტი დამთავრებული ამ პროფესიას უნდა გავყოლოდი, აი სასტიკი უარი ვთქვი და რამდენჯერ გამცინებია, რომ არასოდეს თქვა, არასოდეს, რომ აი არავინ არ იცის რა მიზეზი რა იყო. უარის მიზეზი რომ ჩემ პროფესიას უნდა გავყოლოდი იმ პერიოდში, გადამზადებები გავიარე კარდიოლოგიაში, შინაგან მედიცინაში, ნუ შემდეგ როგორც მოგახსენეთ თერაპევტად ვმუშაობდი და აი არ იყო ეს ჩემ გეგმაში და მე რომ ამ პროფესიით წავსულიყავი, მაგრამ ნუ აი საჭიროებამაც მოიტანა, თუნდაც თქვენ რაც აღნიშნეთ ფინანსური განვითარება ოჯახს რო გვერდით დაუდგე თუნდაც და აი მაგიტომ მე უკვე გავხსენი ჩემი კაბინეტი. 5 წელი მქონდა ჩემი კაბინეტი მასაჟის, ბავშვთა და მოზრდილთა მასაჟი და COVID პანდემიის შემდეგ მომიწია დაკეტვა გაუქმება ამ კაბინეტს, მაგრამ არ გავჩერებულ ვარ, მინდა გითხრათ. აი მე დაიწყო უკვე მეწარმე ქალების და განვითარების პროექტებში ჩართვა, მომანიჭეს მაშინ ბაზ ჯორჯიის ელჩობა ჩემი აქტიურობიდან გამომდინარე, მაშინ COVID პანდემიის გამო ონლაინ ტრენინგები ტარდებოდა და შესაბამისად ვაგრძელებდი ჩემ განვითარებას. გავიარე მე ფიზიოთერაპიის კურსი დამატებით, იმიტომ რომ მოთხოვნა იყო ჩემი პაციენტებიდანაც და არ შემიწყვეტავს ვარ ჩემი განვითარებას და ვარ საქართველოს პროფესიული მასაჟის ასოციაციის აქტიური წევრი, სისტემატურად ვესწრები სემინარებს, ტრენინგებს, საერთაშორისო ტრენინგებს, ჩემპიონატებს. ამაზე მინდოდა მეკითხა უცილებლად, ეს საჯაროთაც არის ცნობილი, თუნდაც სოციალურ ქსელს რომ მივადევნებ თვალყურს და ისედაც მედიცინაც გაჟღერებულა მე ვადევნებ ხოლმე თვალყურს. თქვენ არაერთ საერთაშორისო ჩემპიონატში მიიღეთ მონაწილეობა, ამაზეც რო გითხრათ და მიზანი რა არის ხოლმე ამ ჩემპიონატების თქვენ სფეროში, ასე ვთქვათ. დიახ. ნუ ჩვენი მასაჟის ასოციაცია ხელმძღვანელი რუსუდან მერმანიშვილი, ლია ავალიენ და ხათუნა ურუშაძე, ეს სამი ქალბატონი დაუღალავად იბრძვის, რომ ამ პროფესიის განვითარება მოახდინოს საქართველოში, ზრუნავს თითოეულ წევრზე, თითოეულ ჩვენგანზე, ჩვენი განვითარებისთვის და ნამდვილად აი დღევანდელ სამყაროში მასაჟი არ არის მარტო ესე ჭყალებში უხეში გამონათქვამი ხელების სმა. ეს იმდენად ღრმა პროფესია, რომ როდესაც შენ შეგიძლია რომ ადამიანს, ბავშვს რაღაცა ჩარევის, თუნდაც მედიკამენტოზური ჩარევის გარეშე მიანიჭო შვება, თუნდაც ესთეტიკური თვალსაზრისით გამოასწორო მისი მდგომარეობა, თუნდაც აღნაგობა, თუნდაც ხერხემლის პრობლემები, ძვალსახსროვანი პრობლემები და აი აქედან გამომდინარე ტარდება ჩემპიონატები. ევრაზიის ჩემპიონატი, მსოფლიო ჩემპიონატი, ნუ ყველა ქვეყანა ატარებს თავის ჩემპიონატს და მე რაც შემეხება, მე პირველად ვიყავი იტალიაში ჩემპიონატზე, მაშინ სპატალენტი ჩატარდა და ერთ დეტალს მინდა გაუსვა ხაზი, რომ აი არასდროს ჩემპიონატებისთვის მე არ მომზადებულ ვარ განსაკუთრებულად და მედლები ჩემი ამბიცია არ ყოფილა, მაგას ყოველთვის ვამბობ. ჩემი პრიორიტეტია რომ განვითარდე. მივიღო ახალი ინფორმაცია, ახალი განვითარება, ესე ვთქვათ და ჩემი კოლეგების გაცნობა და დაახლოვება. და აი მთავარი რა არის იცით ჩემპიონატებზე? აი უფრო სანახაობა პრიორიტეტი. თითქოს 50-50-ზე. სანახაობა და პროფესიონალიზმი და ამას ნამდვილად უნდა მომზადება. შემდეგ ვიყავი ევრაზიის ჩემპიონატზე. და ბოლოს ვიყავი მასაჟის მსოფლიო ჩემპიონატზე კოპენჰაგენში, სადაც იყო 58 ქვეყანა. წარვადგინეთ ჩვენმა ჯგუფმა საქართველოს, მედალოსანით წამოვიყვანეთ. ძალიან საინტერესოა და ძალიან ნაყოფიერი იყო თავისი სემინარებით, ტრენინგებით თითოეული ჩემპიონატი და ჩვენი განვითარებისთვის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით დარწმუნებული ვარ, არ გაჩერდებით.
მასაჟის მნიშვნელობაზე მინდა კიდევ ვკითხოთ ამ რეაბილიტაციაზე ამ კუთხით რატომ არის აუცილებელი აი თქვენც ამბობდით რომ მე მიხვდით თუ რამდენად ექიმი ბრძანდებით და ექიმსაც მოგვიანებით მოგიწვიათ იმას დაფიქრება რომ რამხელა მნიშვნელობა აქვს რამხელა შვება უნდა მისცე ადამიანს ამით ხომ როგორც აღნიშნეთ აი მნიშვნელობა ამ კუთხით რატომ არის ასე ჩარევა ვთქვათ აქამდე მოგეხსენებათ რომ არ იყო პრიორიტეტი ну თვითონ მასაჟი როგორც მკურნალობის თვალსაზრისით შეიძლება აი პროფესიონალების დეფიციტიც არის ახლა ბევრისგან გამიგია რომ პროფესიონალების დეფიციტი არის და აი პატარა გადახვევას გავაკეთებ სწორედ კოლეჯის მასწავლებელიც ვარ მე საზოგადოებრივი კოლეჯი ამაგის პროფესიული მასწავლებელიც ვარ და აი ამაგმა წელს დაიწყო ახალი სასწავლო კურსი მეხუთე დონის მეხუთე საფეხურის სასწავლო კურსი ორწლიანი მასაჟის კურსი და აი მე ძალიან მიხარია პროფესიული მასაჟის ასოციაციაც გვერდით უდგამ წამოწყებას და ძალიან მიხარია რომ კი ამ ეტაპზე 20 სტუდენტია მაგრამ ძალიან მიხარია რომ წამოიჭრა უფრო წინა პლანზე აი მასაჟის მნიშვნელობა რომ დაეხმარონ ადამიანებს და პირველი რაც არის პირველი უნდა იყოს პროფესიონალი მე ექიმი რომ არ ყოფილიყავი ნამდვილად არ გავყვებოდი ამ პროფესიას და ერთი წუთი არ მინანია რომ ამ პროფესიაზე გადმოვერთე კი აი სარისკოც რაც შეეხება ბევრი თქვენს გექნებათ მაგალითები რომ მასაჟის მერე უფრო პრობლემები წამოვიდა თუნდაც იმ ხერხემლის და ძვალსახსროვანი პრობლემების და არასწორი რეაბილიტაციაზე. ძალიან ფაქიზი მიდგომა უნდა იმ ძალის და ძალის ხმიერების მიუხედავად და შრომატევადობის და ფიზიკური ძალის მიუხედავად ძალიან ფაქიზი მიდგომა, იმიტომ რომ მე 2 თვის ასაკიდან ბავშვებშიც მუშაობ და წარმოიდგინეთ ახლა შევადაროთ რომ როგორი სიფაქიზე უნდა იქ თუნდაც კი სერმრუდობა, მენჯბარძაყის პათოლოგიები ბავშვებში, შემდეგ უკვე მოდის ტანდეგობის დარღვევები, სკოლიოზი, კიფოზი და უკვე მოზრდილებში აი ამ არასწორი ჯდომის, არასწორ წეღანაც რაც ავღნიშნე, არასწორი ცხოვრების წესის და სტილის გამო წარმოიდგინეთ რამხელა პათოლოგიები და მასაჟით ეს უნდა გამოასწორო. შეინარჩუნო ჯანმრთელობა, სიმხნევე, სწორი სისხლის მიმოქცევა და თუნდაც ესთეტიკა, თუნდაც სახის მასაჟით. ნებრივია. ხათუნა მინდა გკითხო, თქვათ რატო სეტყოდი თიმ გოგოებს, რომლებმაც მე ხშირად მსმენია, გავიარე 6 თვიანი მასაჟის კურსი, აი მე გაჩერდა. არ არის აუცილებელი ხომ ყველას კონდეს თქვათ კაბინეტი, მაგრამ ამ პროფესიით იმუშაოს, შემოსავლის წყაროდ გაიხადონ ქალებმა. აი ხშირად არიან გაივლიან კურს, ანებებენ თავს. ბუნებრივია, მთავარი პროფესიონალიზმია და შეიძლება ვერ იპოვა თავი ადამიანმა. აი რა სეტყოდით ადამიანებს თქვათ, ვინც თქვათ ვერ შეჩერდა ხო შეჩერდა და განვითარება პირველ რიგში რასაც ვიტყვი რომ უნდა იყოს შენ თავში დარწმუნებული და იცოდე რომ ეს საქმე შენია მე ჩემ მაგალითზე ვიტყვი მე რომ არ მეგრძნო რომ ეს ჩემი საქმეა მე თითოეულ კუნძს აი თითოეულ დეტალს ვგრძნობ აი ქუჩაშიც რო ადამიანი მიდის რა პრობლემა იმდენად ჩემია და იმდენად შესისხოლწებული მაქვს ეს ყველაფერი და აი თქვენ რაც აღნიშნეთ რომ აი ვიღაცამ გაიარა შეწყვიტა ალბათ ვფიქრობ რომ თავი ვერ იპოვა ამ პროფესიაში, იმიტომ ბევრსაც უთქვია რომ შემითავაზებია რომ რატომაც არა მოდი მე დაგეხმარები, თუნდაც რაღაც სამედიცინო განათლება, თუნდაც მედდები, რომ დაგეხმარები, რაღაც გზას მოგცემ, მე ჯერ არა მაქვს სასწავლო კურსი, რომ ბევრს უკითხია რომ ხო არა გაქვს, რომ გადაგვამზადო კურსი. ეს უკვე მომავლის საქმეა, ნუ ჯერ ამ ხრივ არა ვარ გადართული, მაგრამ ალბათ მაინც რომ არ იყვნენ მზად და თავიანთ პროფესიად ვერ მიიღეს. თორე შეუძლებელი ყოველთვის ვამბობ, რომ არაფერი არ არის. და ზოგადად ქალებს რა სეტყოდით, განვითარება, საკუთარი საქმის მნიშვნელობა, რომ გქონდეთ საკუთარი საქმე, საკუთარი შემოსავალი, აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია ქალისთვის, ხო? სწორედაც რომ მნიშვნელოვანია, აი ის მხოლოდ რომ ქალი უნდა იყოს სახლში და მხოლოდ ოჯახი ყველაფერი მოესწრება, იმაგას ვერ ვიტყვი, რომ მე ვერ ვასწრებ. თითოეული წუთის მნიშვნელობა მაქვს გათვლილი, თითოეული წამის და მადლობა უფალს, რომ აი ამ გზას გავდივარ მე.
პაციენტები ზოგჯერ შეიძლება დავიბარო, ამჟამად ცენტრში ერთ-ერთ ცენტრში ვმუშაობ, პაციენტი რომ დავიბარო, ვაფრთხილებ. რომ მე მაქვს თითოეული წუთი გათვლილი და ძალიან გთხოვთ ადრე ნუ მიხვალთ თქვენ დროსაც გაუფრთხილდით მე თქვენ არ დაგაზარალებთ მოვალ ამ დროს და თქვენ დროს დაგითმობთ ერთ წუთს არ დაგაკლებთ და აი ყველა ქალბატონს მინდა უთხრა რომ შეუძლებელი ამ ქვეყნად არაფერია აი ბევრჯერ მითქვია რომ რაღაცა ეს როგორ მიმაჩნდა შეუძლებლად რას ქვია და ის ხებსაც მინდა რომ ეს ურჩიო რომ შეუძლებელი ამ ქვეყნად მართლა არაფერი არ არის არასოდეს თქვენ არასოდეს ადამიანებმა და თუ მოვინდომებთ თუ ჯერ პირველ რიგში ჩვენი თავი გვიყვარს და ნუ სხვები უნდა გვიყვარდეს თავისთავად ყველაფერს შევძლებთ ხო ხშირად მსმენია მეც თქვენც ალბათ რომ აი მაშინ ოჯახს რა ვუყო დენი საქმეა და საკუთარი თავისთვის ბევრს დრო არჩება და სამწუხაროა შეიძლება მე ზედმეტად აქტიური ვარ და ნუ არასდროს არ დავბრკოლებულ ვარ მაგრამ ნუ რჩევა და უნდა მივცეთ ადამიანს. ხათუნა მთავარ მიღწევად რას თვლიან? ყველაზე მთავარ წარმატებად აი როდესაც გითქვიათ გამარჯვებათ ასე ვთქვათ. აი ახლა მე ამას მივაღწე, მე ეს გავაკეთე. აი აქ მე გავიმარჯვე საკუთარ თავთან და ზოგადად. თუნდაც ახ პროფესიული არა, მაგრამ თუნდაც ის რომ მე სამი შვილი მყავს და სახლში არ დავჯექი. რომ მინდოდა ბავშვობიდან ექიმობა და ვარ ექიმი. ნუ როგორ განვავითარეთ ჩემი გზა, ეგ კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ერთი იმით ბედნიერი ვარ, რომ არ გავჩერებულ ვარ. თუნდაც ის რომ ხალხს უყვარ ვარ და მე მაფასებს და ჩემთვისაც პრიორიტეტი ხალხის სიყვარულია. ეს ყველაზე დიდი გამარჯვებაა, რომ აი ეს სიყვარული და ხუმრობ ხოლმე, რომ სიყვარულის ელჩი ვარ თქო. ეხლა თუ ნაიქი დამეხმარა ამაში ამაზე მნიშვნელობა ძალიან დიდი მნიშვნელობა ისება. თუნდაც ის რომ აი ბოლო ჩემპიონატით რომ აი ვერ ვიტყვი რომ გავრისკე. გასარისკიც არ იყო, რატომაც არა ეხლა რომ შენი თავი წარმოაჩინო და ხალხმა გაგიცნოს და დაგაფასოს. და კიდე ერთს პატარას დავამატებდი, რომ არის ბევრი შემოთავაზებები, რომ გავიარო საერთაშორისო მასწავლებლის კურსი, საერთაშორისო ტრენერის კურსი და გამარჯვებაა რა თქმა უნდა, რომ აი შენ რაღაცას აკეთებ, ნუ თუნდაც გარისკვა დავარქვათ და თუნდაც ნაბიჯის გადადგმა და ამას მოყვება უკვე შედეგი. აი ამ პატარ-პატარა გამარჯვებებს მივყევართ სწორედ დიდი გამარჯვებისკენ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. უღრმესი მადლობა თქვენ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი მაყურებელს კი მომდევნო გადაცემამდე დავემშვიდობები.